მოგესალმებით TIAGE-ზე გუშინ რეალიტი შოუს მონაწილეების სალომე უშხვანისა და ნიკოლოს ქართველის ქორწილი გაიმართა. სტუმრები ძირითადად პრაიმ ჰაუსის სამივე სეზონის მონაწილეები იყვნენ, თაიგული კი მესამე სეზონის მონაწილემ ნინი დადუმ დაიჭირა. სალომე უშხვანი ერთ-ერთ ინტერვიუში ყვება, რომ კადრები, რომელიც საზოგადოებამ ნახა, მხოლოდ ხელის მოწერის ცერემონია იყო. წყვილი ჯვრისწერას პარიზში, ქართულ ეკლესიაში აპირებს. ეს იყო ხელის მოწერის ცერემონია. ჯვრისწერა და თაფლობის თვე გვექნება საფრანგეთში, პარიზში, ოქტომბრის ბოლოს. ჯვრისწერის კაბას ვიკერავ, უკვე დაწყებული აქვს დიზაინერს მასზე მუშაობა. ვიცი, რომ პარიზში არის ქართული ეკლესია, არის ქართველი მღვდელიც. ყველაფერი კი იქნება ქართულად და ტრადიციულად. ამბობს სალომე უშხვანი ერთ-ერთ ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.